პირველ რიგში გვითხარით, ამ დროისთვის როგორ მიმდინარეობს ამ მრჩეველთა რეგისტრაცია? Მოგესალმებით და მიხარია რომ ასეთი ინტერესი არის ამ პროცესისადმი. Რეგისტრაცია მიმდინარეობს ინტენსიურ რეჟიმში. Თქვენ უკვე დაასახელეთ ბოლო მონაცემი რომელიც ჩვენ ხელთ ქონდა, თუმცა იმდენად ასე ვთქვათ ინტენსიურია ეს პროცესი, რომ რამდენიმე საათში მნიშვნელოვანი ცვლილება შეიძლება დავინახოთ. Რეგისტრაციისას მოგეხსენებათ რომ ამ მრჩეველი გადის მარტივ გზას, ეს არის iOS-ის შემთხვევაში კიდევ უფრო მარტივი, ხოლო Android-ის შემთხვევაში მცირედით განსხვავებული. Ამიტომ ძალიან მიკვირს, როდესაც ხარვეზებზე საუბრობენ და ტექნოლოგიურ კონკრეტულ ეპიზოდს, კონკრეტულ ასპექტს, კონკრეტულ მოთხოვნას Android-ის მომხმარებლებისთვის კომისიაში ჩემსავე მსგავსად, ასე ვთქვათ, ყოფი ადამიანი ამას უწოდებს ხარვეს. Უბრალოდ ძალიან მიკვირს. Raime, ეჭვი გიჩნდებათ თუ რას ფიქრობთ, რატომ შეიძლება არსებობდეს ასეთი პრეტენზიები? Მუმლაძე, თქვენ მუმლაძეზე საუბრობთ. Როგორც ხვდები, ის ამბობს, რომ ხარვეზები არ უნდა არსებობდეს და თუ არ გამოსწორდება, მაშინ შესაძლოა იყოს საუბარი ალტერნატიულ გზაზე. Იყო უკვე ასეთი ტიპის დისკუსია კომისიის ხდომაზე? Ეცით რა, მე მედიის საშუალებით ასე ვთქვათ გავეცანი ამ განცხადებას. ბატონ გიორგი მუმლაძეს ყავს საკუთარი წარმომადგენელი კომისიაში, ისევე როგორც დაარჩენ სამ კანდიდატს. Ეს ოთხი ადამიანი ზუსტად ერთი უფლებამოსილებით არის აღჭურვილი, ისევე როგორც დანარჩენი პოლიტიკური საბჭოდან წარმომადგენელი წევრები, მათ შორის მე. Ჩვენ ფლობთ ზუსტად ერთნაირ ინფორმაციას და გვაქვს ზუსტად ერთი ტიპის ხელმისაწვდომობა ამერიკულ მხარესთან, ბაზებთან და მედია საშუალებებთანაც, ხო? აქედან გამომდინარე, უბრალოდ გაუგებარია ჩემთვის, რა შეიძლება ემსახურებოდეს ამ პროცესისადმი ასეთი ეჭვების გამოთქმა, იმიტომ რომ ხარვეს რასაც უწოდებს, როგორც მე მივხვდი, ბატონი მუმლაძე, ეს არის, რომ Android-ის ტელეფონის მომხმარებლებს აქვთ ერთი ნაბიჯით მეტი ნაბიჯი ელექტრონული ფორმატით განსახორციელებელი. Ანუ რაზე ვსაუბრობ? Როდესაც Android-ის ტელეფონის მომხმარებელი შედის სისტემაში და სურს რეგისტრაციას, მას ჭირდება ბრაუზერში გადასვლა. Ამის გამო ჩვენ კომისიამ ერთობლივი შეთანხმებით გამოაქვეყნეთ ოფიციალური განმარტება Android-ის ტელეფონის მომხმარებლებისათვის, მათ შორის დასურათებული, ანუ ვიზუალიზაციით, იმისთვის რომ ამ მრჩეველში დაბნეულობა არ შეეტარა მსგავს განცხადებებს. Ამ ჩვენს ასე ვთქვათ განცხადებას, რომელიც გამოაქვეყნეთ, ანუ რეკომენდაციას დაეთანხმა მხარეთა ყველა წარმომადგენელი და მხოლოდ შემდგომ გამოქვეყნდა. Ანუ ხარვეზად ზოგადად მე ვფიქრობ, რომ უნდა მივიჩნიოთ მაგალითისთვის, თუ რაღაცა ბაზებში არის არეული, თუ ვიღაც მართლა ვერ რეგისტრირდება. Ანუ ახლა წარმოიდგინეთ, ხარვეზად მიიჩნიეს ისიც, რომ მაგალითად როდესაც Facebook-ი აქვს ადამიანს ჩართული, გადადის და რეგისტრირდება და მეორე დაჯდება იმავე კომპიუტერთან დასა რეგისტრირებლად, მახო წინა ასე ვთქვათ მომხმარებლის Facebook-ი უნდა გათიშოს იმისთვის, რომ თავისი ჩართოს, ხომ? Და თუ იმავე ადამიანის Facebook-ით გადავა, ხომ იგივე ადამიანი შედის პროცესში. ეს ხარვეზი არ არის, ეს არის ჩვეულებრივი ელემენტარული ცოდნა ამ შემთხვევაში, რომ ვიღაც სხვისი Facebook-ი უნდა გათიშო იმისთვის, რომ საკუთარი ჩართო. Ანუ აი ამ ორ დეტალზე საუბარი. Აი საინტერესო, რადგან კეთდება აქცენტი იქ, თუ არ გამოსწორდება ასეთი ტიპის ხარვეზე, შესაძლოა იყოს ლაპარაკი ალტერნატიულ მეთოდზე არჩევნების ჩატარების. ამაზე იყო საუბარი გუშინდელ შეხვედრაზე თუ არ ყოფილა? იცით რა არის, განმეორდები და ვიტყვი, რომ რასაც ადამიანები ამ შემთხვევაში ამ განცხადების ავტორები უწოდებენ ხარვეს, ეს ხარვეზი არ არის. ეს არის ელექტრონულ პლატფორმაზე კონკრეტული ნაბიჯი, როგორც კომპიუტერის ჩართვისას რაღაც ღილაკს ვაჭერთ თიც. ანალოგიური პროცესია, რომ Android-ის მომხმარებელი მარტივად აჭერს ღილაკს კონკრეტულ ადგილას თიც და გადადის ბრაუზერში. ეს ხარვეზი არ არის, ამიტომ ასეთი განცხადებებით ხდება პროცესის დისკრედიტაცია და დაბნეულობაში ამ მრჩევლის შეყვანა. Ეს ფიქრობთ, რომ მიზანი მიმართული დისკრედიტაცია, რატომ შეიძლება ჰქონდეს ეს მიზანი გიორგი მომლაძეს? Რატომ შეიძლება ეს მიზანი ჰქონდეს გიორგი მომლაძეს?
ისთავადაც კანდიდატი. იცით რა არის, რა შეიძლება ემსახურებოდეს. Თუ იმსაფრთხეებს ხედავს ეს ადამიანი, რომ დიდი არის მართლა ამოქცეველთა რეგისტრაციის, ასე ვთქვათ, ტემპი მაღალია, უფრო სწორად და მას რაღაც გათვლა აქვს, რომ აი ასეთი მზარდი ტემპის დროს შეიძლება მისი ამოქცეველი იყოს მცირე მათ შორის და ასე ვთქვათ, მარცხის წინაშედგებოდეს და ამის გამო პროცესის დისკრედიტაციას ავრცელებდეს. Ну ხა, არ ვიდა შეთქმულების თეორიაში შესვლა, მაგრამ ну ხა, ამის გონიურული ეჭვი ჩნდება ხო ნამდვილად, იმიტომ რომ პროცესზე საუბრობდე, რომელიც არის აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, 21 საუკუნის სიახლე, რომელიც პირველად ინერგება საქართველოში და პარტიაში. დიდი არის ინტენსივობა, მაღალი არის, როგორც აღნიშნეთ თქვენ ამომრჩეველთა რეგისტრაციის, რასთან შედარებით არის მაღალი? Ანუ სამ დღეში ეს 11013 ამომრჩეველი კარგი შედეგია მიგაჩნიათ? Იცით რა, იმ გარემოებიდან გამომდინარე, რომ ამომრჩევლისთვის ეს იყო აბსოლუტური სიახლე. Მით უფრო როდესაც განსხვავდება iOS-ისა და Android-ის მომხმარებელთა რეგისტრაციის წესი და Android-ზე ბრაუზერში გადასვლა უბრალოდ დააბნია შედარებით, იმიტომ რომ არ იყო მიჩვეული ამას, ანუ ეს ოპერაცია არ ჰქონდა გაკეთებული ამომრჩეველს ადრე და განმარტების შემდგომ უკვე უფრო გაიზარდა ინტენსივობა და ფიქრობ კიდევ უფრო მზარდი იქნება რეგისტრაცია ტემპი. გასაგებია და ბოლოს პრეტენზიები, როგორც ჩანს, არის რეგისტრირებული ამომრჩევლის გადამოწმებასთან დაკავშირებითაც. როგორ ამოწმებთ, არის თუ არა ესა თუ ის ამომრჩეველი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი მართლაც? Პირველ რიგში შეუძლიათ შეამოწმონ პირადი ნომრისა და გვარის საშუალებით CESCO-ს ოფიციალურ ვებგვერდზე, სადაც ყველა ამომრჩეველი ჩანს, ხო? Ანუ რეალურად არის თუ არა 18 წელს მიღწეული პირი, რომელიც მონაწილეობს არჩევნებში, თუ ეს არის გამოირიცხოს რაღაც ციფრები ჩაწერილი. Კი ბატონო. ეს რომ ხო, ხდიახ, რომ ნამდვილად ცოცხალ ამომრჩეველთან გვაქვს საქმე, ხო? ეს არის პირველი ეტაპი, რომელიც შეუძლია განახორციელოს იმ ჯგუფმა, რომელიც ამ სიების გაფილტრაზე იმუშავებს. ამასთანავე ჩვენ მათგანვე მოწოდებული გვაქვს, ანუ ამომრჩევლისგან Facebook-ის ლინკი, ანუ Facebook-ის აკაუნტის, რომლის გადამოწმების შესაძლებლობაც უნდა ჰქონდეს ასევე გამფილტრავ ჯგუფს. და არსებობს ტელეფონის ნომერიც, სადაც call center-დან შესაძლოა დაინტერესებული, ასე ვთქვათ, ხარეები უკვე რაღაც ზარი განახორციელონ, თუ დამატებითი დაუშვათ პირადობის ნომრებით, ნომრით არ ფიქსირდება, რომ ეს არის ერთი და იმავე ადამიანი, ხო? შესაძლოა მოვთხოვოთ სხვა დამადასტურებელი დოკუმენტი, რომელსაც წარმოადგენს ამომრჩეველი ელექტრონულად, რა თქმა უნდა, პარტიის ოფიციალურ მესენჯერში და დარწმუნდეს დაეჭვებული პირი, რომ ეს არის თუ არა ნამდვილად ამომრჩეველი. ანუ ბევრი დაგჭირდათ ასე. Არა, იცით რა, თავად დარეკა მაგალითად ერთმა ამომრჩეველმა, რომელმაც გითხრა, რომ შეეშალა პირადი ნომერი შეყვანისას და ბუნებრივია, როცა ერთი ციფრი მაინც გეშლება, უკვე CESCO-ს ბაზა გაჩვენებს, რომ ანუ ეს პირი არ არის, ხო, იდენტიფიცირებადი იმ გვარით, რომელიც არის მოწოდებული და შესაბამისად ამ მოქალაქემ, რომელიც თვითონვე მიხვდა, რომ შეეშალა, ამის შესახებ მოგწერა და იმის დასადასტურებლად, რომ ის ამდროინდელი შემთხვევა ნამდვილად შეეშალა ერთი ციფრი, ესეთი შემთხვევებისა, როდესაც უარი უთხარით რეგისტრაციაზე ზემოთ ჩამოთვლილი მიზეზების გამო, ბევრი იყო ასეთი შემთხვევა. აღგულისმოთ ტექტიკურად შეცდომას და ასე შემდეგ. Არა, რეგისტრაციაზე უარის თქმა მოხდება მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც გაფილტრავი ჯგუფები, ანუ მხარეთა წარმომადგენლები კომისიაში იტყვიან პირობითად ნინო კვიტაიშვილზე, რომ ეს ადამიანი არის ქართული ოცნების ამომრჩეველი, ეს არ უნდა მონაწილეობდეს პროცესში. ნახეთ, შემდგომ უკვე თუ მხარეთა შორის კონსენსუსია, ნინო კვიტაიშვილი პირდაპირ დატოვებს, ანუ ამ სარეგისტრაციო ველს და უკვე ხმის მიცემის პროცედურის ნაწილში არის იქნება დაშვებული, ხოლო თუ კონსენსუს ვერ მიაღწევ, უკვე გადმოდის მთლიანად კომისიის უფლებამოსილებაში და ტენჭისყრით ეს ადამიანი არ დატოვებს ამ ველს, ან დარჩება რეგისტრირებული იმის მიხედვით, რას გვიჩვენებს მისი პროფილი, ასე ვთქვათ, ესეთი საფუძვლიანი შესწავლის მიხედვით. ბევრი იყო ასეთი შემთხვევა, თუ არ ყოფილა საერთო შემთხვევა, რომელიც გადავიდა კომისიის? Არა, ჯერ ამ ეტაპზე ჩვენ, ჯერ ამ ეტაპზე ჩვენ არ გვაქვს მსგავსი შემთხვევები.